მოგესალმებით. დღეს გვაქვს მუკბანგი. ძალიან გემრიელი. ესე იგი შევწვი ქათმის ფრთები, ანუ ფრთა და თავის პატარა ბარკალს რო ეძახიან იმ ნაწილთან ერთად, ასე. ჩვეულებრივი კიტრი, პომიდორი, ყველი, ბულაჩკა და აჯიკა. დავიწყოთ. მე კიტრი მიყვარს ყველთან ერთად. თქვენ როგორ გიყვარს? დაწერეთ კომენტარებში. დღეს გადავწყვიტე, ვფიქრე არ იქნება გრძელი მუკბანგი, ამიტომ გადავწყვიტე გავცე პასუხი ერთ კითხვას. მარიამ პავლენიშვილი, მოგესალმები, ძალიან კარგი კითხვებს ვამ. დავიკითხავ შენს კომენტარს, რომელიც ძალიან გამახარა. ღმერთო, რა ჭკვიანი ხარ. შენ სულიერი განვითარების აპოგეაში ხარ. ჩავტკბი ეს რო წავიკითხე. რა საოცრად ისაუბრე განათლებაზე. ძალიან გამიხარდება კომპლექსებზე თუ ისაუბრებ. ოღონდ არა ფიზიკური, შინაგანი, აი ხალხში რომ გრცხვენია შენი გზების ნათქვამის. მადლობა, ასე გააგრძელე. მადლობა მარიამ კითხვისთვის და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი და საინტერესო თემაა. და დღეს განვიხილოთ ეგ. შევწვი ჩვეულებრივად, იმედი მაქვს, გემრიელი იქნება. ჩემი აზრით კომპლექსები მოდის საკუთარი თავის არ მიიღებიდან. ანუ როცა ფიქრობ, რომ ისეთი არ ხარ ადამიანი, როგორც უნდა იყო. ბავშვობაში მე ვიყავი ძალიან მოვსწრი. სადმე რომ მივდიოდით და იდო რამე ხილი ან კამფეტი მინდოდა ძალიან აღება და რომ თავაზობდნენ, მაშინაც კი ამბობდი, რომ არ მინდა. იმდენად მერიდებოდა. ეს ძალიან უკანხევს ადამიანის ცხოვრებაში. როცა გცხვენია, როცა გერიდება რამეს კითხვა თავის გამოჩენა, კიდე ყოფილა რომ სკოლაში როცა რაიმე კითხვას სვავდა მასწავლებელი და ვიცოდი პასუხი, მცხვენოდა ხოლმე ამის ხმამაღლა თქმა. ვამბობდი ჩუმად. და ჩემი კლასელები, რომელსაც არ სცხვენოდათ სხვისის ნათქვამის მისაკუთრება, ყვიროდნენ იმ პასუხს და მასწავლებელი ამბობდა, რომ მართალია. და მე გული მწყდებოდა ამის გამო ძალიან. რომ აი მე ვთქვი და სხვას უთხრეს ყოჩა. მაგრამ ჩემი ბრალი იყო.
კიდევ ვიცი ერთი ადამიანი, რომელსაც მარშრუტკაში მძღოლისთვის რო ეთქვა გამიჩერეთ, წვენოდა. და ჩადიოდა გაჩერებაზე, სადაც აჩერებდნენ სხვები. მე ვფიქრობ, რომ ეს მოდის ბავშვობიდან, ლუსი გაჩერდი. ეს მოდის ბავშვობიდან, როცა ჩვენ გვიკრძალავენ, ასე ნუ ამბობ, ასე ნუ დგახარ, ასე ნუ ვფიქრობ და ასე შემდეგ. მე უკვე ზრდასრულად სახლში ჩვენ თვითონ ვაკეთებთ ამას. ჩვენ თვითონ ვუწესებთ ჩარჩოებს საკუთარ თავს. და აქ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია კომპლექსების დროს, როცა ამის გერიდება გწვენია. მაგალითად, კიდე ადრე ესეთი რაღაც მახასიათებდა, რომ სადმე მივდიოდი, მაგალითად, ვსინჯავდი ყველს და გამასინჯებდა ერთ-ორს, მაგრამ არც ერთი არ მომწონდა. ახლა აკეთებენ რაღაცას იქ მაინდა-მაინც. მე მერიდებოდა, რომ მეთქვა, რომ არა, არ მომწონს. მით უმეტეს, რომ დაიწყებს, ანუ ის ადამიანი, რომ არა, ეს ესეთია, კაია რაღაცა და ამდენი გაგასინჯი და ანუ მერიდებოდა ხოლმე ძალიან და ასევე ვყიდულობდი და ასევე იყო ტანსაცმლის გასინჯვაზე. აუ, სანამ ადრე სანამ სავაჭრო ცენტრები გაჩნდებოდა ჩვენთან საქართველოში, ესე იგი ვიტანჯებოდი ხოლმე, ანუ რომ ვერ იყიდი შარვალს, ტანსაცმელს ისე რომ არ მოიზომო, ну განსაკუთრებით შარვალს და მე კიდე ძალიან წუნია ვარ და ძალიან ბევრს ვარჩევდი და ანუ ეს არ მოწონთ ხა მით უმეტეს თუ იყიდი კიდე არავის მაგრამ თუ არ იყიდი ხო საერთოდ და ყოფილა რომ შარვალიც კი მიყიდია ისე რომ დიდად არ მომწონდა, მაგრამ უბრალოდ იმდენი გავისინჯე რომ მომერიდა ადამიანის, ხო? ანუ ეს არის როგორი რაღაცა იცით, ჩემი აზრით რაღაც ასაკს და რაღაც გამოცდილებას მოაქვს, ანუ მშობელმაც უნდა უთხრას შვილს და ესეთი მომენტია, რომ სინამდვილეში ჩვენ არ უნდა დავმალოთ ის, ვინც ვართ, პირიქით. ანუ სამყარო სადმე უნდა ვიყოთ ღია. უნდა ვაჩვენოთ სამყაროს ის, ვინც ვართ. და როცა ვაჩვენებთ ჩვენ თავს წარმოვაჩენთ, მაშინ ჩვენ გარშემო არიან ის ადამიანები, ჩვენი ადამიანები და მაშინ ანუ თითქოს მთელი სამყარო გვეხმარება, მივყავართ რაღაც გზაზე, ანუ ხელს გვიწყობს, ანუ როცა ჩვენ თვითონაც ვცდილობთ, თითქოს სამყარო გვიწყობს ხელს, ანუ ძალიან ესეთია ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ანუ ადამიანმა თვითონ უნდა დაამოღამოს ეს ყველაფერი. ანუ უნდა გამოიტანოს დასკვნები, ყველა მომენტი, ყველა ანუ სიტუაცია ჩვენ რაღაცას გვასწავლის და აუცილებელია რომ ჩვენ აქედან გამოვიტანთ დასკვნები და რაღაც ვისწავლოთ, იმიტომ რომ ცხოვრება არის საუკეთესო მასწავლებელი. მე ასე ვთვლი, ლუსი გაჩვენდი. მოიცადე. ჩუჩრები დაგიწყო.
არიან ადამიანები, ვინც ძალიან ადრეულ ასაკში აღწევენ წარმატებას, მდიდრდებიან და მე მგონი მე მივხვდი რა არის მათი წარმატების საიდუმლო. არის რამდენიმე პუნქტი და ერთ-ერთი პუნქტი არის ზუსტად ის, რომ არ ერიდებათ. ანუ ის რაც უნდათ, არ ერიდებათ. თავის მიზნის მისაღებად, ანუ იმდანად დიდი მიზანი აქვთ, იმდანად შეპყრობილი არიან ამ ყველაფრით, იმდანად უყვართ ეს ყველაფერი, რომ არ ერიდებათ არანაირად და მე ჩემ თავზე შევამჩნიე, გავხდი გაცილებით გახსნელი, გაცილებით ღია, არ მერიდება და როცა ადამიანს არერიდება, როცა მე არ ვამბობ უზრდელობაზე, მე ვამბობ საკუთარი თავის გამოხატვაზე, როცა არ გერიდება იკითხვა, რაც გჭირდება თქვა, რას ფიქრობ, როგორ ფიქრობ, შეიძლება არის ხოლმე მომენტები, როცა შენ აზრს არ ამბობ, იმიტომ რომ იმ ადამიანმა შენზე არ შეიცვალოს წარმოდგენა, ვინც შეიძლება შენთვის მნიშვნელოვანი ადამიანია, ანუ ეს არასწორია, ანუ ჩვენ თავი არ უნდა დავკარგოთ. ამიტომ ყოველთვის აუცილებლად უნდა დააფიქსირო შენი აზრი, იკითხო რაც გინდა, თუ რაღაც არ მოგეწონა, ის არ უნდა გააკეთო, არავის ხათრით, ანუ არ შეიძლება რაც არ უნდა ახლობელი იყოს ეს ადამიანი, არავის ხათრით, არავის მორიდებით, ანუ არ უნდა იცხოვრო და არ უნდა მიიღო გადაწყვეტილებები შენს ცხოვრებაში. ფრთა ყოველთვის ყველაზე მეტად მიყვარდა. ბავშვობიდან უმეტესობას უყვარს თეთრი ხორცი. მე მიყვარს ფრთა. ახლა მოგიყვებით ერთ ამბავს, რომელიც ცოტა ხნის წინ შემემთხვა. მოკლედ, მისასვლელი ვიყავი ერთ ადგილას და უნდა მიმეტანა რაღაც მობილური დამრჩა სახლში. ჩაწერილი მქონდა, ანუ სად იყო ეს, იყო რაღაც საცხობი და უნდა მივსულიყავი ამ საცხობში, რომელიც იყო გაზგასამართი სადგურის გვერდით. ხო და ესე იგი, სადაც მიმასწავლეს იმ ადგილას ვერ დავინახე ვერსად ეს ადგილი და ესე იგი, რა უნდა მექნა. ადრე როგორც ვიყავი, იმ პრინციპით დავიწყებდი, გავჩერდებოდი და არ ვიცი რას ვიღებდი. ალბათ სახლში წამოვიდოდი, ტელეფონს ავიღებდი და მე დაურეკავდი, გავარკვევდი და ასე. და შეიძლება დარეკვისაც შერცხვენოდა ადრენდელნის. ეხლა რა გავაკეთე? იქ მივედი და კი არ მივდიოდი და ტაქსის უნდა დამიძახ, ტაქსი ხომ არ გინდაო. მე ვთხარი უკაცრავად ხომ არ იცის მეთქი ეს სად არის? კი როგორ არა, აი აქ წახვალასე, ასე მოუხვალ ზღაპრებში რო ხომ. და იქ არის, კაი, წავედი, მივედი და ანუ გამოჩნდა ეს საცხობი, ზის ქალი, რომელიც ჩემ დანახვაზე ადგა, ანუ არ ვიცნოდი ამ ქალს. ეს ქალი წამოდგა ჩემს დანახვაზე, ჩემსკენ წამოვიდა. მე ვფიქრე ეს ის ქალია, რომელიც მე უნდა დამხვედროდა და მივდიოდა და ვაიმე რა კარგია რომ გიპოვეთ, ტელეფონი დამრჩა და ანუ აი ესე კითხვა ძლივს მოგაგეთ და კიდე კაი გიპოვეთ და რაც მიმქონდა მივეცე ამ ქალს ხოლმე და სქანი მიყვარს და შვილო ვინახარ რა გინდა მეუბნებ და ამ დროს მივხვდი რომ სხვაგან მივედი. ხო და მე ვუთხარი ვაიმე შემეშალა ესე იგი ვერ მოგაგენით და მოვუყე მთელი ამბავი. და ვუთხარი რას ვეძებდი ამ ქალმა მითხრა რომ აი გვერდზე არის ზუსტად იქვე ყოფილა ანუ ერთი
5 მეტრი ალბათ. 5 მეტრი იყო დაშორება. იქ არიო და მიმასწავლა. მე ჯერ გამომელაპარაკა კარგად იქ თვითონის ქალი კიდე იქ ვინც მუშაობდა 2 ადამიანი და ასე შემდეგ. ანუ როცა გახსნილი ხარ, რისი თქმა მინდა, მორალი რა არის ამბეს. როცა გახსნილი ხარ სამყაროსადმი, ადამიანებისადმი, არაფერი არ არის მოსარიდებელი, რომ იკითხო ის რაც გინდა, გამოთქვა შენი აზრი, გააკეთო რაც გინდა, ჩაიცვა როგორც შენ გინდა, გაიკეთო მაკიაჟი როგორც გინდა, იყო იმ ადამიანთან, ვინცთან შენ გინდა, ან არ იყო იმ ადამიანთან, ვინცაც არ გინდა რომ იყო, ხო? ძალიან ბევრი წინააღმდეგობა შეგვხვდება აი ფილმი რომ არის ამერიკული სილამაზე, ხო ამაზეა რომ ადამიანი რომელიც მთელი ცხოვრება თავს ზღუდავდა, დგება და კლავს იმას, ვინც გაბედა რომ ყოფილიყო ის ვინც არის. მაგრამ ანუ ძალიან დიდი წინააღმდეგობა შეგვხვდება გზაზე, იმის თქმა მინდა, მაგრამ ყველაფერი უნდა გადალახო ისევ შენი თავისთვის და შენი ბედნიერებისთვის. სხვანაირად ბედნიერებას ვერ მოიპოვებ. ანუ უნდა იყო გახსნილი. არიან სხვადასხვანაირი ადამიანები, შეიძლება ზოგი უფრო მეტად არის კონტაქტური, ზოგი ნაკლებად, მაგრამ ანუ აი ეს მორიდება უნდა გადალახო და უნდა მიხვდე რომ არაფერი არ არის მოსარიდებელი და ამის კეთება უნდა დაიწყო პრაქტიკაში. და ჩემი აზრით ეს კომპლექსები გაივლის როცა ადამიანი ნახავს იმას, რომ აი მე მივედი, მე ვიკითხე, მე გავარკვიე ის რაც მინდოდა და თურმე ეს რა ადვილი ყოფილა, რა მარტივი ყოფილა და ხედავ რომ თითქოს მე მთელი სამყარო, ადამიანები, ყველაფერი გეხმარება. აი თუნდაც ახლა მე გეურთიერთები თქვენ, გაჩვენებს ჩემს გარემოს. ანუ იყო პერიოდი, როცა მცხვენოდა, ხო, მცხვენდა რაღაცების ჩვენების, რაღაცების თქმის. ვცდილობდი, რომ იდეალური გარემო შემექმნა და მხოლოდ ამის მერე გამაკეთებინა. აი თუნდაც მაგალითად, როცა ვიდეოები მაქვს, სადაც ვაკეთებ რაღაც კერძს და არ მაქვს იდეალური გარემო ამისთვის შექმნილი. და რომ დაველოდებოდი ამ იდეალურ გარემოს, რეალურად დღესაც კი არაფერი მექნებოდა გადაღებული, მაგრამ დავიწყე ამის კეთება და ვნახე, რომ თავარი გარემო არ არის, თავარი მე ვარ. ანუ მე გიკონტაქტებით თქვენ და თუ ადამიანს მოსწონს ადამიანი, ეს არის მთავარი. და ანუ მთელი სამყარო, როგორც პაულო კოელიო ამბობს, მთელი სამყარო დაგეხმარება, თუ რაღაცა გულით გინდა, მთელი სამყარო დაგეხმარება იმის მიღებაში, ასეა. ანუ მთავარი რომ არ შეგეშინდეს, არ დაიმორცხო, გამოხატო შენი თავი, გააკეთო რისი გაკეთებაც გინდა და უბრალოდ იცხოვრო, გაბედო. მე ვეუბნებოდი გუშინ ბავშვებს, რომ რაღაც მოხდა თორნიკემ რა გააკეთა? თოკო რა გააკეთე? ჭიქა რა გაგიტყდა? რა გააკეთე? რას აკეთებდი? არი საბირაც ვაკეთებდი. ალაგებდი რაღაცას, ხო? არა, რისთვის გაგიტყდა? რაღაცას აკეთებდი. რასაც არ აკეთებ ხოლმე. რა იყო ეს? ჩაი და ის. ხო, ჩაი და ისხა თავისით. ანუ ვაჩვენ ხოლმე იმას, რომ ანუ უყვარს ამ ბავშვს, რომ დედა მიუტანოს. არა მარტო იმიტომ, რომ თქვა თვითონ არ გააკეთოს, არამედ იმიტომ, რომ დედის მიტანილიც უყვარს. მაგრამ ვაჩვენ ხოლმე იმას, რომ თვითონ გააკეთონ ის, რაც სჭირდათ. მით უმეტეს, როცა მე დაღლილი ვარ, ანუ მე ვაჩვენ, რომ დაინახოს ის, რომ აი მე დაღლილი ვარ და თვითონ შეუძლია ეს გააკეთოს და წავიდა და დაისხა ჩაი და ჩაი რომ დაისხა, გაუწყდა ჭიქა, მეორე ჭიქა, რომელიც გვერდზე იდა. და ანუ ყოჩა მეთქი უთხარი და თითქოს შენ არასდროს გაგტეხია ჭიქაო მითხრა და მე ვთქვი რომ არა მეთქი, ანუ მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგია რომ გაგიწყდა ჭიქა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს რაღაც გააკეთე. ანუ რაღაცის გაკეთებას რო იწყებ, შეცდომები მოგდის და იტყდება ჭიქა, ასე ვთქვათ, ხო? რაღაც ზიანდება, რაღაც ფუჭდება, მაგრამ თუ არასდროს არ ძალიან ბევრი ადამიანი იმის შიშით რომ რამე არ გაუფუჭდეს, იმის შიშით რომ რამე ცუდად არ გამოვიდა, შეცდომა არ დაუშვას, საერთოდ არაფერს აკეთებს და ჯამში გამოდის რომ საერთოდ არ ცხოვრობს. და ეს კიდე ჩემი ეს ყველაზე დიდი საშინელება, ყველაზე დიდი რაღაც შეცდომა, რაც შეიძლება ადამიანმა დაუშვას, ჩემი აზრით ის არის, რომ არ იცხოვროს. ამიტომ ძალიან კარგი როცა რაღაცას აკეთებ და პროცესში სწავლობ შენივე შეცდომებზე. ეს ხო ყველამ ვიცით, რომ ჩვენ შეცდომებზე სწავლობ.
ეს მიყვარს. თეთრი. კუნჟუტი უხდება ძალიან პურს. ასე რომ იცხოვრეთ, გაბედეთ, დაუშვით შეცდომები და იცი რას ეცადეთ? შენი სახლი თუ არ გიყვარს, თუ არ ალაგებ, არ უვლი და არ გიყვარს, ვერასდროს იქ თავს კარგად ვერ იგრძნობ. და ჩვენი თავი, ჩვენი არსება, ჩვენი სული და ჩვენი სხეული არის ჩვენი სახლი. და თუ ჩვენ არ მივიღებთ საკუთარ თავს კარგად ვერასდროს ვიგრძნობთ. და როგორც კი მიიღებ შენ თავს, დატკბები იმით თუ ვინ ხარ და არ მოგერიდება არაფრის, რაც შეიძლება დაგჭირდეს. იკითხო, გააკეთო, შექმნა. ამ პირიქით დაშალო. ფაფუ. ლუსის ესმის ფაფუ. ბავშვობაში მყავდა კატა. იმასაც ესმოდა, რომ ვიტყოდი ფაფუ, შემიდიოდა. აი? ფაფუ. პური გინდა? პური გინდა? არ გინდა პური. პური არ გინდა. არასდროს არ ვატყუებ, არასდროს არ მოატყუოთ ცხოველები. იმიტომ რომ ისინი თქვენ გენდობიან და ალბათ არაფერი არ არის მათთვის საშინელი, ნუ მიტოვებას არ გულისხმობ. არაფერი არ არის მათთვის საშინელი, როგორც ის რომ პატრონმა მოატყუოს. პური არ გინდა. ხორცი ფაფუ. ყველი გინდა? გინდა ყველი. როგორ მიკბინეს? აი ასეთი იყო ჩვენი ერთობლივი მუკბანგი, ჩემი და ლუსანდრასი ეზოში. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ. ველოდებით თქვენს კომენტარებს, შეკითხვებს, აზრებს, რა ვიცი, ნებისმიერ ამას. მიხარია ძალიან თქვენ რომ ყავხართ, თქვენთან ურთიერთობა ძალიან მაბედნიერებს. დროებით გემშვიდობებით.